დაკავებულებს შორის არიან მეცახელად ბონძღი, ტყლიპე, პუპუშა, გიბონა, ხონსკი, ჯეკო და ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდის გლეხოვიჩის შვილი მეცახელად მემი. Glechovic ძბრალი დაუსრებლად წაუყენეს ის ქვეყანაში არ იმყოფება. Დაკავების მიზეზი ბიზნეს პარტნიორებს შორის დავის ქურდული წესით გარჩევა გახდა. Ორგანიზება სწორედ საზღვარგარეთ მცხოვრებმა გლეხოვიჩმა ითავა ბრალდებულ ბიზნესმენს საქმის მოგვარებაში 80,000 ლარი უნდა გადაეხადა. Ამოღებულია ნიტუმტკიცებულებები არსებობს საუბრის ჩანაწერები. Არ არის გამორიცხული დაკავებულ პირთაწრა კიდევ გაიზარდოს. Mashtaburi kurduli garcheva sopel digomshi kuratskholobis kuchaze mdebare amsakhshi mokhta da pirispirebuli biznes partnyorebis davis gadachra sakutar tavze egre tsodebulma kanonierma kurdma zal makharoblidzem igive glekhovicham aigo glekhovicham sakmis garcheva shvils mevlud makharoblidzes igive memis daavala romelmat chekreba giorgi megeneishvili sakhshi daorganiza megeneishvili da mastan ertat 12 piri tbilisi kutaisa da telavshi gamtenises spetsoperatsiis shedegat daakaves დაკავებულებს შორის არიან ტყლიპე, პუპუშა, გიბონა, ხონსკი და ბაჩო. Მათ ქურდულ სამყაროს წევრობას, ქურდული სამყაროსთვის მიმართვასა და საქმიანობის მხარდაჭერას ედავებიან. Გამოძიების ინფორმაციით, ბიზნეს პარტნიორებმა გიორგი დალაქიშვილმა და გიგამ ჟავიამ ფინანსური დავის მოგვარება ქურდული სამყაროს დახმარებით სცადეს. Ქურდული გარჩევა 16 აპრილს შედგა. Маши ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდი გლეხოვიჩიც მონაწილეობდა. Არაკანონიერი წესით დავა ერთ-ერთი მეწილის სასარგებლოდ გადაწყდა, რომელსაც გლეხოვიჩის მოთხოვნით 80,000 ლარი უნდა მიეღო. ჩვენ აკბლატავთ, ჩვენ აქ კუნდულს ვეხებით და კუნდულთე კუნდულად თემას უშლიებს. თემას ვაკაცავთ. ჯერ ახლა იგივე ეკავს იგი დიდი ძმები რომ ჩამოჩოთკო. რამდენი არც არა, იგიდო იქით დაგინსაცენია გამზენ. აი მოხალხები გამოვარჩა, ის ჯიბეში მიდის როცა არ ჩანს, 12 სულია. სიზვარა. ხოლა ვეჩნაო შევეჩნარა. განძმა ფხარო და ქუჩა ხარო, ზემო თვირონა, მაგრამ მე შემეროვლე სიმართლე და გულის კაცო. ჩხრეკის შედეგად ნიუთმთკიცებად ამოიღეს კომპიუტერები და მობილური ტელეფონები, რომელთა საშუალებითაც ისინი ერთმანეთს და საზღვარგარეთ მცხოვრებ ქართულ კანონიერ ქურდს უკავშირდებოდნენ. მოსამართლის განჩინების საფუძველზე პოლიციამ 4 ავტომობილი და საბრძოლო ვაზნები ნიუთმთკიცებად ამოიღო. ერთ-ერთი ავტომობილი 13 ასურველი მამის ქუჩიდან აიყვანეს, თუმცა მეზობლები ქურდული გარჩევის შესახებ საუბარს ერიდებიან. Kurdul samqarosta raime kavshiri urtirtoba khora. Ara genitsa legitimia. Am territoriaze iqo rogorc tit sagamozeba mokmendebebi khor sheistsarit dges dit raime saejvas. Jelogaro khesterulde ra mivdivar mokivar legitimia agar mokhtara. თელავში დაკავებული იმედა ჭუმბურიძის ცოლი მისი ქმრის ქურდულ სამყაროსთან კავშირს კატეგორიულად გამორიცხავს. ამბობს, რომ ჭუმბურიძეს გიორგი დალაქიშვილი კუთვნილ თანხას დიდი ხანია არ უხდიდა. ფულის მიღების იმედი არ ჰქონდა, თუმცა თბილისიდან დაურეკეს და უთხრეს, რომ გარჩევას ისიც უნდა დასწრებოდა. ქურდულ სამყაროსო თანხმობა მისცაო რა და მაგიტომ ვაკავებთო. და მე ახლა მე რაც გაგონილი მქონდა ის უთხარი მეთქი რა თანხმობა მეთქი ვინ გითხათ რომ თანხმობა და მოდით მხარ და აკავებთ მისა მეთქი და ჩიტმა მოგვიტანა ამბავიო მე მოთხა ის ჩიტი ვიცი ვინც არის მეთქი ვიცი სადაც ხორობს ლილოში მეთქი გიორგი ქვია რომელიც ესენი მუშაობდა გადაყარა იმან მეთქი ფული არ მისა ბავშვობის პატრონი პატარა ბავშვობის პატრონი გამოუშვა ხაზე ცარიელი მით უმეტეს ეს არ ითხოვდა მეთქი მე ვაძალებდი თან უთხარი ჩემი ქმარიც იქ მე ვაძალებდი რომ მოეთხოვო მარი ჩემი ქმარიც მომდა და კითავი არ მიდა. როცა მომცემს მომცემსო. არა ის ეტყობა ის გიგა არაპატია რა. ფორმულას ინფორმაციით საგამოძიება მოქმედებები გრძელდება. შინაგან საქმეთა სამინისტროში გამოკითხვები მთელი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. არაა გამორიცხული რომ ბრალდებულთა წრე გაფართოვდეს. დაკავებულებს ბრალს ოფიციალურად სავარაუდოდ ხვალწარ უდგენენ. მათ 7-დან 10 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ. ბრალი დაუსრებლად წარედგინა ეგრეთ წოდებულ კანონიერ ქურდ გლეხოვიჩს.